ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და რა ამბებია წინა საარჩევნო აჭარაში. პრიორიტეტის შეკითხვებს პასუხობს აჭარიდან რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ქალბატონო ხათუნა, პირველი რაც მინდა გითხოთ, ეს სუთია გია ხუხაშვილმა ექსპერტმა თქვენთან თქვენ პარტიასთან დაკავშირებით თქვა, რომ არც ერთ გამოკვლევაში, ასე წინა საარჩევნო კვლევებში არ ფიგურირებთ, არ იკითხება რესპუბლიკური პარტიის რეიტინგი და ზოგადად არის ფანტასტიკის სფეროდან, რომ მათ საერთოდ გადალახონ ბარიერი. რა პასუხს გასცემდით აი ესეთ შეფასებას? საღამო მშვიდობისა, პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამ ჩართვისთვის. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ იმ თემას უთმობთ ეთერს, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ. ეს არის აჭარაში მიმდინარე პროცესები, კერძოდ ბათუმში გაკეთებული განცხადება რიგი პოლიტიკოსებისგან და ასევე განცხადება, რომელიც მოვისმინეთ ორი დღის წინ რუსთავიორის ეთერში და რომელიც ასევე ეხებოდა აჭარას და უმაღლეს საბჭოს არჩევნებს. რაც შეეხება თქვენი წინასტუმარის განცხადებას, მე პირდაპირ გეტყოდით, რომ დაველოდოთ არჩევნების შედეგებს და ამის შემდეგ ვისაუბროთ რესპუბლიკელების წარმატებაზე, რესპუბლიკელების შედეგებზე და ვინ თვლის დღეს ჩვენ საზოგადოებაში, რომ რესპუბლიკელები აუცილებელია რომ იყვნენ პარლამენტში და ვინც ხედავდა ამ 4 წლის მანძილზე რესპუბლიკელების როლს, როგორც კოალიციაში, კოალიციურ პარტნიორებად, ასევე მის გარეთ, როდესაც ჩვენ დავტოვეთ კოალიცია. ამიტომ ამ შედეგებზე მოგვიანებით ვისაუბროთ, როცა უფრო მიუახლოვდებით არჩევნებს და გამოჩნდება უკეთესად რეიტინგებით და არჩევნების შემდეგ ბუნებრივია, როცა რეალურად გვეცოდნება რა ტიპის მხარდაჭერა აქვს რომელ პარტიას. დღეს ჩვენ ისიც გვესმის სამწუხაროდ ეს და არაკვალიფიციური განცხადებები, რომ 95 მანდატს აიღებს რომელიღაცა პარტია ან კონსტიტუციური უმრავლესობით მოვა და გვესმის დაპირებები ამასთან დაკავშირებით, ეს არის ძალიან არაკვალიფიციური. დღეს რომელიმე პარტიამ რომ ისაუბროს, რომ უმრავლესობით მოვა ან საკონსტიტუციო უმრავლესობით მოვა, პირდაპირ გვეუბნება, რომ ისინი ვერ ადევნებენ პროცესს, პოლიტიკურ პროცესს. ქალბატონო ხათუნა, თქვენ როგორ აფასებთ ჩვენს შანსებს? მაშინ ეს განცხადებს. თქვენ თვითონ როგორ აფასებთ? დღეს პროგნოზის გაკეთება არის ძალიან რთული. დღეს პროგნოზის გაკეთება არის ძალიან რთული. თუმცა გარკვეული გათვლები ალბათ გაქვთ პარტიაში. თუ კვლევებს დავეყრდნობით, ყველა კვლევა აჩვენებს, რომ 60% რესპონდენტების პასუხს არ ამბობს. ეს ნიშნავს, რომ ყველა კვლევა არ არის შეუძლებელი ამ კვლევებზე დაფუძნებით ვისაუბროთ, რომელ პარტიას რა წარმატება იქნება არჩევნებზე. დაველოდოთ არჩევნების შედეგებს, წინარის მთელი საარჩევნო პროცესი, როგორც თქვენ თქვით, 39 დღეა დარჩენილი, ყოველი დღე ითვლება, ამორჩეველი გვაკვირდება, სწორედ ის გადაუწყვეტელი ამორჩეველი განსაკუთრებით დაკვირდებით აკვირდება ყველა პოლიტიკოსის განცხადებას, ყველა პარტიის პოზიციას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიამ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოს, რა ხდება დღეს აჭარის რეგიონში. იმ თემას და რა თქმა უნდა ჩვენ სწორედ ამიტომაც ვთავთ ძალიან ხშირად აჭარას, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ თემა, რომელიც რა ხდება ქალბატონო აჭარის რეგიონს. ბატონო, რა ხდება? თქვენ ბრძანეთ, უნდა ყურადღება მიაქციოთ, რა ხდება? აი, გაქვს საშუალება, გვითხარით, რას გულისხმობთ? ეს არ არის თემა, რომელიც ეხება მხოლოდ ბათუმს ან აჭარის რეგიონს. ეს არის მთელი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ვისმენთ და სადაც არ გვესმის რეაგირებები. გუშინ ბატონო ბურჭულაძემ ტრიბუნიდან განაცხადა, რომ დაახარისხა, ასე ვთქვათ, აჭარის რეგიონში ადამიანები თავისი წარმომავლობის თუ ფესვების მიხედვით და თქვა, რომ თურმე თუ სადმე მაღალთანამდებობაზე ან საშუალო რგოლში დასაქმებული არიან ადამიანები, აქ დაბადებული ბათუმში, აჭარაში დაბადებული გაზრდილი კვალიფიციური ადამიანები და მათ არა აქვთ თურმე წარმომავლობა ან ფესვები აჭარული გვარი, ეს იგულისხმა, ეს ყოფილა პრობლემა აჭარისთვის. ეს პრობლემა დღეს ამ რეგიონში არ დგას. ეს არის ასლან აბაშიძის რიტორიკა, რომელიც ჩვენ დავძლიეთ. დავძლიეთ, აქაურებმა ეს კარგად იციან და ნუ დაგვაბრუნებენ სწორედ იმ წარსულში ამ რაღაც საბჭოთა მენტალიტეტის აზროვნება, აბსოლუტოდ არაკვალიფიციური ადამიანი, რომელიც ვერ ერკვევა აქ მიმდინარე პროცესებში, აკეთებს განცხადებას, რომელიც არამხოლოდ შეურაცხმყოფელია ჩვენთვის, აქაურობისთვის, შეურაცხმყოფელია მთელი საქართველოსთვის, როცა აჭარლებს, აჭარელ მოსახლეობას გამოყოფენ სხვა დანარჩენი საქართველოსგან, დაკნინებულ მდგომარეობაში ხას უსვამენ ამ წარმომავლობას და წარმოაჩენენ როგორც პრობლემას ამ რეგიონისთვის. ეს ასე არ არის. ასლან აბაშიძის რიტორიკა ჩვენ დიდი ხნის წინ დავძლიეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოვისმინოთ ყველა პარტიის წარმომადგენლის რეაგირება ამ განცხადებაში. მე არ მომისმენია არც ერთი ჩემი კონკურენტის განცხადება, რას ფიქრობენ ისინი ბურჭულაძის განცხადებაზე. უფრო მეტიც, დღეს შეხვედრა იყო
USAID-ის ჩართულობის ცენტრში წინასაარჩევნო პროცესებზე და გარემო და იქ იყო ბურჭულაძის ბლოკის წარმომადგენელი, ჩემი კონკურენტი, როგორც ისეთ მე ვარ საქართველოს რესპუბლიკის პარტიის თავმჯდომარე და ვარ კანდიდატი ბათუმის 79 ოლქში და ამიტომაც ამ შეხვედრებზე რა თქმა უნდა ვარ და ამიტომაც გერთვებით ბათუმიდან, იმიტომ აქ ვარ. მისგან ვერ მოვისმინე, როდესაც ხაზი გაუსვი სწორედ ამას, რომ ჩვენ გვესმის ძალიან სახიფათო რიტორიკა დღეს ბურჭულაძისგან მაღალი ტრიბუნა. რა რეაგირებას ელოდები თქვენ სხვა პარტიებისგან? ქალბატონო ხატონო, თქვენ ეხლა ბრძანეთ, რომ რეაგირება არ იყო. ეს განცხადებებს. რა რეაგირებას ელოდები სხვა პარტიებისგან? თქვენ რა რეაგირება გაქვთ? შეფასება, მე მაინტერესებს, რას ფიქრობენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, უმაღლეს საბჭოს არჩევნებში მონაწილე კანდიდატები, საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე კანდიდატები, რას ფიქრობენ ისინი ბურჭულაძის ამ განცხადებაზე. მე არაერთხელ აღნიშნე, რომ ბურჭულაძის ბლოკი იმის შემდეგ, რაც ცესკომი იყო დადგენილება და მას მიანიჭა წილისყრის გარეშე საარჩევნო ნომერი, რომელზეც ასევე მიუთითათ, რომ მას არ ექნებოდა ამის გამოყენების უფლება წილისყრამდე, ჩვენ გუშინ ვნახეთ, რომ პირველი ნომერი ფრიალებდა მაჟორიტარების წარდგენების დროს და ცესკოს ამაზე არავითარი რეაგირება არა გარდა განცხადებისა, სადაც კიდევ უწერია, რომ თურმე სავარაუდოდ დაირღვა დადგენილება. ისინი არღვევენ წეს და ცესკოს არ აქვს არანაირი ბერკეტი, რომ ეს გააკონტროლოს, ეს ჩვენ თქვით მანამდეც. და ამ გადაწყვეტილების შემდეგ, როდესაც ცესკოს ხდომაზე სწორედ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და წილისყრის გარეშე მიანიჭათ ამ პარტიებს ნომრები, ჩვენ აღვნიშნეთ და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ბურჭულაძის ბლოკი არის სატელიტი ქართული ოცნების და დღეს, როდესაც და გუში, როდესაც მე არ მესმის ქართული ოცნების წარმომადგენლისგან არც ერთი განცხადება, არც ერთი არ ემიჯნება ამ სახიფათო, ძალიან შეურაცხმყოფელ, ძალიან საშიშ განცხადებას, სეპარატისტულ განცხადებას ბურჭულაძისგან არც ერთი წარმომადგენელი ქართული ოცნებიდან არ ემიჯნება. ეს კიდევ ერთხელ მარწმუნებს იმაში, რომ ქართული ოცნება, პარტია ქართული ოცნება ხელს უწყობს ბურჭულაძის ბლოკს, ბურჭულაძის პარტიას აქ და ყველგან, სადაც ისინი კენჭს იყრიან, როდესაც ისინი არავითარ რეაგირებას არ ახდენენ. და გარდა ამისა, სპეცსამსახურები, უსაფრთხოების სამსახური, ისინი ჩარეული არიან თვითმმართველობის გადაწყვეტილებებში, მშენებლობებთან დაკავშირებულ განცხადებებს გადაწყვეტილებებში ერევიან. დამოუკიდებლები ვერ არიან. როგორ ფიქრობთ, რატომ არ გამოდგა არცერთმა პარტიამ ასეთ განცხადებებზე რეაგირება? უკაცრავად? როგორ ფიქრობთ, რატომ არ გამოთქვა, რატომ არ გამოეხმაურა არც ერთი სხვა პარტია თქვენს გარდა? თქვენ ახლა ამ წუთას აკეთებ პირველ განცხადებას ამ თემასთან დაკავშირებით. რატომ არ გააპროტესეს სხვა პარტიებმაც აჭარაში ეს განცხადება? მე ეს განცხადება გავაკეთე გუშინ, რომ ძალიან ახსნებოდი ამ წუთასაც მოსმენილი განცხადების შემდეგ და ველოდები კი გუშინ არ მომისმენია, დღესაც არ მომისმენია, ველოდები ჩემი ოპონენტების მხრიდან განცხადებებს, რას ფიქრობენ ისინი ბურჭულაძის განცხადების შემდეგ, რომელიც არამხოლოდ შეურაცხმყოფელია აქაურობისთვის, არამედ სახიფათოა ასევე და ამას შეგვა რეაგირება. გარდა ამისა, მოდი დაუბრუნდეთ გამოკითხვა ხაზი გაუსვა. კარგი, დაასრულეთ ქალბატონო ხატუნა და შემდეგ. უნდა დავასრულო აქ ამ ტიპის განცხადებები მარტო ბურჭულაძისგან არ ისმის ქალბატონო მაკა. ორი დღის წინ ჩვენ ასევე მოვისმინეთ განცხადებები რუსთავი ორის ეთერში, როდესაც წარდგენა იყო პატრიოტთა ალიანსის პარტიის, მაშინ მოვისმინეთ ბატონ თარხან მოურავისგან განცხადება ანტითურქული, ანტიმაჰმადიანური და მან ხაზი გაუსვა, რომ ის აპირებს ამ ტიპის კამპანია აწარმოოს აქ აჭარაში. როგორც იცით, ის იყრის კენჭს უმაღლეს საბჭოს არჩევნებში, ის არის სიის პირველი ნომერი. თქვენ წინასწარმართან აღნიშნეთ, რომ სამი ადამიანი იყრის კენჭს უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეობად და ეს ესე არ არის. პირველი ნომრები ჩვენ ამ არჩევნებში ხმას ვაძლევთ სიას, საარჩევნო სიას და მაჟორიტარებს და საარჩევნო სიის პირველი ნომერი რესპუბლიკელებიდან არის დავით ბერძენიშვილი, მოგეხსენოთ, პარტიის დამფუძნებელი და პოლიტიკური მდივანი და როგორც უკვე გაცხადდა უმაღლეს საბჭოს არჩევნებში პირველი ნომერი იქნება თარხან მოურავი, თუმცა ვერ მოვისმინე, რომ ის აპირებს მაჟორიტარობას. წესით მაჟორიტარობა უნდა გაბედოს და დიახ, უნდა დაუპირისპირდეს, უნდა იყოს ოპონენტი დავით ბერძენიშვილის და უნდა მოვისმინო. ძალიან საინტერესო იქნება დებატები. ისევე როგორც ვარშალომიძე არაპირებს დებატებში, მაგრამ ესეც არ გვესმის, არა ის არაპირებს. სამი ადამიანი რატომ არ არის? უკვე დაასახელეს. უკვე დაასახელეს. მე თავმჯდომარეობაზე დავასახელე პირველი ნომერი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ისინი კენჭს იყრიან თავმჯდომარეობაზე. ისინი არიან სიის პირველი ნომრები. არჩევნების შემდეგ რა კონფიგურაცია იქნება და რა გადაწყვეტილება იქნება და ვის რა პოზიცია იქნება, ეს უკვე სხვა თემაა.
Magram Tarkhan Mavrovis ganzkhadebs minda da ubrunde, man aghnishna ro is apirebs Acharashi anti-turkul, anti-mahmadianur kampanias movismine rom is tulis rom. Turketi ari turme sakartvelos mteri, me khelshi miqirs Turketis elchis ganzkhadeba, romelis ari sheshpotebuli am ganzkhadebit, is khasusnobs da chven zaraerkhal aghnishnats chvoulebrevat es asi ari. Turketi aris sakartvelos partniori kveqana, ekonomikuri partniori da masse am tipis ganzkhadebebi kidev ertkhol ambari სახელმწიფოებრივი, სახიფათო, საშიში და უსაფრთხოების სამსახურები სწორედ ამაზე უნდა აკეთებდნენ რეაგირებას, ამაზე უნდა მუშაობდნენ, ეს არის მათი უფლებამოსილების სფერო და არა ის, რითიც ისინი მართლაც სამწუხარო წინამდებლეში არიან დაკავებული, ისევ და ისევ თვითმმართველობების გადაწყვეტილებების ჩარევაში, აქ მიმდინარე მშენებლობებისთან დაკავშირებული პატრიოტთა ალიანსიდან დღეს სამწუხაროდ არავინ არის ჩვენი სტუმარი, ჩვენ მათ ვთავაზობთ ვაზრებთ საშუალებას შემდეგ გადაცემებში მათ შეუძლიათ გასცენ პასუხი თქვენს დღევანდელ გამოსვლას. Დღეს სამწუხაროდ ეს არ მოხერხდება. ქალბატონო ხატუნა, მოდი დაუბრუნდეთ გამოკითხვას. ალბათ გამცემენ პასუხს, კი. მე ირკვევა რომ ამ უჩევს დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ გასაგებია უბრალოდ ამ ტიპის განცხადებები რელიგიური შუღლის გაღვივებისკენ მიმართული ასეთი ტიპის განცხადებები არის სახიფათო როგორც რეგიონისთვის, ისე მთელი ქვეყნისთვის და მე მინდა რომ ამაზე რეაგირება მოვისმინო ასევე ბატონი კვირიკაშვილისგან, ეს არის ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, უსაფრთხოების სამსახური უნდა რეაგირებდეს ამაზე და არაფერი არისმის. ცესკო ასრულებს ქართული ოცნების დაკვეთას და ისევე როგორც ბურჭულაძის ბლოკს, ასევე პატრიოტთა ალიანს ანიჭებს წილისყრის გარეშე კანონ დარღვევით ანიჭებს საარჩევნო ნომერს. ისინი ამ კანონის დარღვევით იყენებენ ამ ნომრებს აქტიურად საარჩევნო რეკლამაში, ისევე როგორც გუში წარდგენის დროს ამის პრობლემა ვერ დავინახე. და კიდევ ერთხელ უსვამ, ეს ორი პარტია არის ქართული ოცნების სატელიტი პარტია. მე ვერ მოვისმენე ვერანი არგუმენტი ამის საწინააღმდეგოდ და აგერ დღეს ასევე გაჩვენებთ ერთ-ერთი კანდიდატი, დამოუკიდებელი კანდიდატი საგარეჯოში, რომელიც პავლიაშვილი სულიკო, რომელიც დარეგისტრირდა როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი საგარეჯოში, რომელიც იყო რეალური ოპონენტი, რეალური კონკურენტი ქალბატონ ირმა ინაშვილის საგარეჯოში. ის უკვე სამი თვეა მუშაობს, შაბია გახსნილი, დარეგისტრირდა როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი და დღეს ქართული ოცნების ძალისხმევით მან მოხსნა კანდიდატურა, გუშინ დაწერა განცხადება, აღარ იქნება დამოუკიდებელი კანდიდატი და ის დასაქმებულია გარემოს დაცვის სამინისტროში. მოიკითხეთ, გთხოვთ რომ მოიკითხოთ რა პოზიციაზეა, ის დაასაქმეს, მას შეთავაზეს თანამდებობა და ასე გზა გაუხსნეს ირმა ინაშვილს მოგებისთვის, გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ მას არ ყავს ისეთი რეალური კანდიდატი, მოგებისთვის რეალური კანდიდატი, როგორც იყო პავლიაშვილის სულიკო. ეს ყველა მიცის, შეგიძლიათ იკითხოთ ასევე საგარეჯოში და კარგად იცოდა ქართულმა ოცნებამ. ყველა ეს ნაბიჯი, რასაც აკეთებს ქალბატონო ხატუნა, საგარეჯოს თემაზე არაერთი კითხვა ჯერ ისე პასუხი გაუცემელია, რომ ისინი ხელს უწყობენ სატელიტ პარტიას. გასაგებია, არ ვიცი, ჩვენ აჭარაზე საუბრობთ. ქალბატონო ხატუნა, ჩვენ ძალიან გავწუხდით თემას და გადავედით ძალიან სხვა თემებზე. მიმდინარე პროცესები და განცხადებები ადასტურებს და ეს ფაქტები ადასტურებს იმას, რომ რესპუბლიკური პარტია, რესპუბლიკური პარტიის მთავარი კონკურენტი, გასაგებია ქართული ოცნების გავიგე საგარეჯოში, საგარეჯომდე მივალთ, ჯერ აჭარაზე ვისაუბრობთ. თქვენ როგორ განიხილავთ, ვინ არის თქვენი მთავარი კონკურენტი აჭარაში? ლევან ვარშალომიძე თუ ხელისუფლების კანდიდატი, რომელიც ჯერ არ დაუსახელებია ქართულ ოცნებას, მაგრამ რომ დაასახელებს, ანუ პარტია, რომელი უფრო ძლიერი იქნება თქვენთვის კონკურენტად? ჩვენ საჭარაში უმაღლეს საბჭოს, ჩვენ საჭარაში უმაღლეს საბჭოს არჩევნებისთვის და საპარლამენტო არჩევნებისთვის ყველგან ყავს მაჟორიტარობის კანდიდატები, ძალიან ძლიერი და კვალიფიციური ადამიანები. ჩვენ დღეს ვიცით მაჟორიტარობის კანდიდატები რამდენიმე პარტიისგან. ყველა კანდიდატი არის ჩვენი ოპონენტი და ჩვენი კონკურენტი. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. ამ საარჩევნო პროცესში სწორედ იმ ესეთი განცხადებებით, რასაც ვისმენთ და სხვა განცხადებებით, ქართველი ამომრჩეველი, საქართველოს მოქალაქეები, აჭარის ამომრჩეველი დარწმუნდება, ვინ უნდა იყოს უმაღლეს საბჭოში და ვინ უნდა წარმოადგენდეს ბათუმს, აჭარას, სხვადასხვა აჭარის სხვადასხვა რეგიონს, რაიონს საქართველოს პარლამენტში. ამას გვიჩვენებს მთელი საარჩევნო პროცესი. ვინ განიხილავთ უფრო ძლიერ კონკურენტად? აი, რესპუბლიკური პარტია, თქვენ მისი წევრები. მე კენს ვიყრი 79. მე კენს ვიყრი ბათუმის 79 ოლქში. მე მყავს კონკურენტები, ყველა ეს ადამიანი არის ჩემი კონკურენტი, ოპონენტი. მე ველოდები მათთან დებატებს, მათთან დისკუსიებს და ამ დებატების საფუძველზე ამომრჩეველი გადაწყვეტს თუ ვიზე გააკეთოს საარჩევნო. მე დარწმუნებული ვარ, რომ ხარდაჭერა მექნება და მე დარწმუნებული ვარ საარჩევნო კამპანიის დროს ჩემი
კამპანიით, ჩემი ხედვებით, ამ დისკუსიით არჩევანს გააკეთებენ სტორს. კარგი. როგორ ფიქრობთ, ხალბატონო ხათუნა, თქვენ აჭარაში ხართ, ალბათ დადიხართ ქუჩებში, ხვდებით ადამიანებს, მოსახლეობას. ნაციონალური მოძრაობის დროს, ანუ წინა ხელისუფლების დროს უკეთესად ცხოვრობდა ეს ხალხი? თუ ახლა არიან უკეთესად? რას გეუბნებათ აჭარის მოსახლეობა? თუნდაც იმ ვალდებულებებზე, რაც ვერ შესრულდა და რასაც თქვენ სპირდებოდით, სხვათა შორის ქართულოცნებასთან ერთად საქართველოს პარლამენტში. მგონი აჭარის უმაღლეს საბჭოში დღემდე ხართ უმრავლესობაში. იღებთ თუ არა თქვენ თავზე პასუხისგებლობას? არ ვართ უმრავლესობაში. განწყობები რომ გითხრათ, რაც მოსახლეობასთან შეხვედრების დროს ჩანს, არის იმედგაცრუება სწორედ ქართული ოცნების მიმართ. ადამიანებს არა აქვთ განცდა, რომ სწორედ ის დაპირებები, რაც მათ ესმოდათ ქართული ოცნებიდან, არ შესრულდა. 60% ამას კვლევებიც აჩვენებს და განწყობებითაც ეს ჩანს, რომ არის გადაუწყვეტელი, ამომრჩეველი აკვირდება ყველა პარტიას, ყველა კანდიდატს და იმის მიხედვით გააკეთებენ, მიიღებენ გადაწყვეტილებას, რასაც დაინახავენ, რასაც მოისმენენ მთელი ამ საარჩევნო კამპანიის დროს. ჩვენ ვართ იმ ვითარებაში, როდესაც ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება. იმიტომ რომ ჩანს, რომ განწყობები არის სწორედ ესეთ მოლოდინის რეჟიმში, რომელი პარტია, რომელი კანდიდატი, რა მესიჯი და ხელისუფლების დროს უფრო მოწონდათ, დაუშვათ ის ხელისუფლება. როგორ ამჩნევთ, რას გეუბნებიათ? თქვენ უნდა დაადგინოთ, ხალბატონო მაკა, განწყობები გეუბნებიათ? თქვენ ხართ მანდ და თქვენ იმიტომ გეკითხებით. გამოკლება არა, უბრალოდ ადამიანურად როგორ განწყობა? არის საკმაოდ დიდი იმედგაცრუება, მოლოდინები იყო უფრო დიდი, მაგრამ ისინი ხედავენ ყველა პარტიის ძალისხმევას, ვინ რა აკეთა 4 წლის მანძილზე და შესაბამისად 4 წლის მანძილზე გაკეთებული საქმე, შესაბამისად წინასაარჩევნო კამპანიის დროს გაკეთებული განცხადებები და რაც დღეს მოვისმენთ თუ გუშინ მოვისმენთ ეს განცხადები, ძალიან კარგად ხვდებიან აქაურები, რომ არის სახიფათო და ძალიან კარგად ახსოვთ მათ, ვინ აკეთებდა და როდის აკეთებდა ამ ტიპის განცხადებებს, ძალიან კარგად ხედავენ ვისგან და რისგან არიან ეს პარტიები მხარდაჭერილი და ამის მიხედვით, რა თქმა უნდა, მიიღებენ გადაწყვეტილებას. ამ რეგიონში უვიცობით, უცოდინრობით თუ კონკრეტული დაკვეთით არიან მოვლენილი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ აქ რელიგიური შუღლის გაღვივებას. ამას ხედავს ამომრჩეველი და შესაბამისად გააკეთებს მიიღებს გადაწყვეტილებას. ნაციონალური მოძრაობა დაბეჯილები და ამბობს, რომ მოვლენ ხელისუფლებას გაგახსენებთ. ის სწორედ ამიტომ გამიგეთ, თუ გახსოვთ, მეჩეთთან დაკავშირებით მეჩეთთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესებში მას ჰქონდა ძალიან სახიფათო პოზიცია, ის იყო ეროვნული კომიტეტის წევრი პარტიის, მაგრამ ჩვენ ის გავრიცხეთ პარტიას სწორედ ამ განცხადებების გამო. მის გვერდით იდგა ირმა ინაშვილი, თუ გახსოვთ, და სწორედ ისიც ასეთი ტიპის განცხადებებს აკეთებდა და ძალიან პატრიოტთა ალიანს განიხილავთ მთავარ კონკურენტად. თავის ამჯერ საგარეჯოში. მე როგორც კონკურენტია ყველა პარტია, მაგრამ პატრიოტთა ალიანსის განცხადებები არის სახიფათო. მე არ მომისმენი ამ ტიპის განცხადებები ქართული ოცნებიდან, მაგრამ ველოდები მათ რეაქციებს ამ განცხადებებს. თუ ისინი არ რეაგირებენ, არ ემიჯნებიან ამ განცხადებებს, რა თქმა უნდა, ისინი ნაწილი ყოფილან ამისი. კიდევ ერთხელ დამიდასტურდება ჩემი მოსაზრება, ჩვენი პოზიცია, რომ სატელიტია ქართული ოცნების პატრიოტთა ალიანსი, ამიტომ ველოდები ქართული ოცნების, ჩემი კონკურენტებისგან 79 ოლქში კენჩს იყრიან სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები, მთელს ბათუმში, სამი ოლქია ბათუმში. მათ განცხადებებს ველოდები. აჭარის უმაღლეს საბჭოში ყველა კანდიდატის განცხადებას ველოდები, ქართული ოცნებისგან და სხვა თავისუფალი დემოკრატებისგანაც ასევე. რას ფიქრობენ ისინი იმ განცხადებებზე, რომლებიც სახიფათოა არამხოლოდ რეგიონისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის? ეს არის ჯინი ამოშვებული ბოთლიდან, რომელსაც ხელს უწყობს, ხელს აფარებს ქართული ოცნება და კვირიკაშვილის მთავრობა. ხალბატონო ხათუნა, გააკეთონ ამაზე რეაგირება. გასაგებია. წინა საარჩევნო გარემოზეც მინდა გკითხოთ, როგორი წინა საარჩევნო გარემო არის აჭარაში? დაუშვათ, ხალხი რამდენად არის მობილიზებული, რამდენად სურვილი აქვს საერთოდ, რომ მიიღონ ამ არჩევნებში მონაწილეობა? ძალიან ბევრია გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, ამიტომ გეკითხებით ამას. და ამავე ფონზე ქართული უკაცრავად ნაციონალური მოძრაობა ძალიან დაბეჯითებით აცხადებს, რომ ისინი აუცილებლად გაიმარჯვებენ და მოვლენ აჭარის მთავრობაში უმრავლესობით. თქვენი პროგნოზი, როგორ ფიქრობთ, შესაძლებელი არის ასე მოხდეს? კიდევ ერთხელ გაუსვამხავს, რაც აქამდე თქვი. პარტია, რომელიც დღეს გააცხადებს, რომ ის უმრავლესობით, უბრალო უმრავლესობით, ან სანკონსტიტუციო უმრავლესობით მოვა ან პარლამენტში, ან უმაღლეს საბჭოში, ამას აკეთებს ან მიზან მიმართულად, რომ შეცდომაში შეიყვანოს ამომრჩეველი, ან არა აქვს პოლიტიკური პროცესებზე თვალყურის დევნების საშუალება. შეუძლებელია დღევანდელი ვითარებით, როდესაც 60%, 50% გააჩნია კვლევას, ამბობს, რომ არ გადაუწყვეტია რა ვის მისცემს მას არჩევნებს, შეუძლებელია ასეთ ვითარებაში რომელიმე პარტია
ეგრეთ უმრავლესობით. Ჩვენ გვეყოლება კოალიციური მთავრობა, ჩვენ რესპუბლიკელებს ადვიქნებით ამას, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტებას მივიღებთ. Იმის მიხედვით, თუ რა გადაწყვეტებას მიიღებს ჩვენი ამომრჩეველი, იმიტომ რომ ჩვენ იმის მიხედვით, თუ რა როგორ ვიქნებით წარმოდგენილი პარლამენტში და უმაღლეს საბჭოში, ამის მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებას, ვიქნებით იმ ხელი ან კოალიციის ნაწილი, თუ ისინი გაიზარებენ ჩვენს პროგრამულ ხედვებს, ჩვენს შეხედულებებს, ჩვენ ღირებულებებს, თუ ოპოზიციის ნაწილი ეს დამოკიდებულია სწორედ ჩვენს ამომრჩეველზე. დიდი მადლობა, ქალბატონო ხატუნ. ჩვენს ამომრჩეველის სად იყოს რესპუბლიკური პარტია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ხედვებით, ჩვენი გზავნილებით არჩევანი იქნება გაკეთებული. გასაგები. დიდი მადლობა, ქალბატონო ხატუნა, რომ გვერდებოდით პირდაპირ ეთერში. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხატუნა სამნიძე საუბრობდა პრიორიტეტის ეთერში.